ხატიაშვილი, საერთაშორისო ურთიერთობის სპეციალისტი, გვერდება Skype-ით. თბილისიდან გიორგი, გამარჯობა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და გილოცავთ ახალ წელს, რა თქმა უნდა. გავაგრძელებთ ირანის თემაზე საუბარს. დიახ, ბატონო გიორგი, პირველ კითხვით გადმოვიდოდი თქვენთან, ზოგადად ირანში მიმდინარე პროცესების შესახებ რო ვისაუბროთ, რა ვითარებას თან გვაქვს საქმე, რა ხდება ირანში და შესაბამისად რა ხდება იცვლება ამის კვალდაკვალ მსოფლიოში. Ну, ირანში რაც ხდება, ესე იგი არის გამოსვლები. Да, ха, მე არ ვიქნები წინასწარმეტყველი, ვერ გეტყვით რა მოხდება ან გვაქვს თუ არა რევოლუცია საქმე, მაგრამ ცხადია რომ ფაქტია რომ რეჟიმი შეიცვლება იმ სახით კი არა რომ ჩამოვარდება, მაგრამ რეჟიმის ქმედებებში ჩვენ ნახავთ ალბათ რაღაცა სახეცვლილებას თვითონ მის გადადგმულ ნაბიჯებში. როგორ აისახება ეს რეგიონზე ძალიან საინტერესოა. ჩვენ ნახეთ რომ თქვათ ამერიკის პრეზიდენტი ძალიან გულშემატკივრობს ამ გამოსვლებს, ისრაელის პრემიერ-მინისტრი. ამას აქვს გარკვეული მიზეზი. დღესდღეობით ირანი არის ახორციელებს ძალიან ექსპანსიონისტურ პოლიტიკას ახლო აღმოსავლეთში. ირანი ტრაბახობს, რომ აკონტროლებს ახლო აღმოსავლეთის მრავალ დედაქალაქს, დაწყებული ბეირუთიდან დამასკო, ბაღდადი, იემენის დედაქალაქი სანა და უკვე ალბათ ამ ყატარის ემბარგოს შემდეგ ყატარში სერიოზული გავლენები აქვს და არის ლაპარაკი რომ თეირანიდან ლიბანამდე იქნება ასე თქვა საინტერესოა და ბატონო გიორგი თქვენ საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი ბზანდებით და ალბათ ძალიან რამდენიმე სცენარის განვითარების წარმოდგენა შეგიძლიათ აი ასე ლოდებით როგორ შეიძლება აი რამდენიმე სცენარი რომ თქვათ როგორ შეიძლება განვითარდეს ირანში მოვლენები ალბათ ყველაზე რეალისტური სცენარი არის 2009 წლის სცენარი როცა ამ გამოსვლებს ჩაახშობენ ძალით თვითონ ან ეგრეთ წოდებულად დაუყვავებენ, შეიძლება რაღაცა ცოტა დაუთმონ ამ მომიტინგებს, მაგრამ რეალურად მე არ ველოდებდი. ანუ ზალადობრივ სცენარს ელოდებით, პირველი ანუ თქვენი ერთ-ერთი ვარიანტია. რა თქმა უნდა, ახლა ისლამური რეჟიმი და ირანის სულიერი ლიდერი აიათოლა ალი ხამენეი და მასთან ასე თქვა ეს ძალოვანი სტრუქტურები რევოლუციის დროს. დიახ, უბრალოდ დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ ირანულმა ჯარმა უარი თქვა აქციის მონაწილეების, დიახ, დარბევაზე შესაბამისად არის. რევოლუციის გუშაკთა კორპუსი საკმაოდ იდეოლოგიზირებული და პოლიტიზირებული სტრუქტურა, შესაბამისად არანაირი სცენარის პირობებში თქვათ საკუთარი ლები და მშვიდობიანად ისლამური რეჟიმი არ დათმობს ამ ხელისუფლებას, ეს არ იქნება როგორც ჩახმაქნა 1979 წელს უბრალოდ ჩაჯდა თვითფინავში და გაფრინდა, ამას არ უნდა ველოდოთ, შესაბამისად იქნება წინააღმდეგობა, ამიტომ მე არ ველოდები რეჟიმის ცვლილებას. მე მგონია რომ შესაბამისად შემდეგი ვარიანტი რა შეიძლება განვითარდეს ინაში. ეს ყველაზე ცუდი ვარიანტი რომელიც შეიძლება განვითარდეს ინაში. არის ერთი ვარიანტი, კიდევ უფრო ესკალაციის და ღმერთმა დაგვიფაროს სამოქალაქო ომი და ასე შემდეგ და მეორე უფრო რეალისტური და როგორც უკვე დღეს გადმოიცემა რომ ცოტა სიტუაცია ჩაწყნა და ალბათ ნელ-ნელა ეს მიტინგები წავა დაღმასვლისკენ და ეს ასე ვთქვათ ტენდენცია დაიკლებს ამ მიტინგებს. დიახ, გიორგი, როგორც თქვენ საერთაშორისო სპეციალისტი, თუნდაც საერთაშორისო ურთიერთობის სპეციალისტი, ირანში მიმდინარე მოვლენები რამდენად აისახება საქართველოს? დღეს ჩვენ ერთ-ერთი რესპონდენტ ერთმანეთს რესპონდენტმა გვითხრა, რომელსაც აქვს ტურისტული სააგენტო აქვს გახსნილი და თუნდაც ივარაუდა საკუთარი ლოგიკით, თუნდაც ისიც, რომ იქ არსებული ვითარება ტურისტების ნაკადს ასე თუ ისე შეაფერხებდა. აი თქვენი პოზიცია ამ საკითხთან მიმართებაში როგორია? ну хмэ экономисти ара вар, мара ну ту иранში ეკონომიკური სიტუაცია აირება, ბუნებრივია ნაკლებ ხალხს ექნება სამოგზაურო შესაძლებლობები და შესაბამისად საქართველოს, მე მგონი, ეს საქართველოსი ნაკლებ ირანული ტურისტი შემოვა და ასევე შეიძლება შემცირდეს ტვირთბრუნვა. მოდი ახლა საერთოდ ზოგადად ვისაუბროთ. ანუ ესეთი დაძაბული არ არის ვითარება, რომ იმს გავს შედეგებს ველოდოთ. თქვენ კიდე თქვა ხო დაახლოებით? უნდა დაველოდოთ მოვლენების განვითარებას, იმიტომ რომ 29 დეკემბერს დაიწყო თუ არა. მოდით ახლა ტრამპის ფენომენზეც ვისაუბროთ. ბატონ გიორგი, საინტერესო ამერიკის პრეზიდენტმა დღეს წინასტუმარსაც ვკითხეთ და თქვენს მინდა ვკითხოთ აუცილებლად ამერიკის პრეზიდენტად საკუთარ ტვიტერის გვერდზე განათავსა ტვიტი და თქვა რომ აუცილებლად ამერიკა შესაბამის დროს ირანელ ხალხს დიდ ხარდაჭერას გაუწევს. თქვენი აზრით რა იგულისხმება ამ სიტყვების ქვეშ და რა ხარდაჭერაზეა საუბარი, როდესაც საქმე მიდის ამბოხებულ პროტესტანტებს?
თავდაპირველად უნდა აღინიშნოს, რომ ანტიირანული კურსი, ეს თქვათ დონალდ ტრამპის ასეთი საპრეზიდენტო ნიშა, იმიტომ რომ პრეზიდენტ ობამასგან განსხვავებით, რომელმაც ბირთვულ შეთანხმებას მოაწერა ხელი და მიაღწია ირანთან, დონალდ ტრამპს ჯერ ერთი მიაჩნია, რომ ეს შეთანხმება იყო მცდარი, ირანისთვის სანქციები არ უნდა მოეხსნათ, ის 100% იზიარებს საუდების და ეს სუნიტი მონარქიების და ასევე ისრაელის პრემიერ-მინისტრის ბიბი ნათანიაჰუს პოზიციას, რომ ირანი ეს არის მთავარი ტერორისტული რეჟიმი და დესტაბილიზატორი რეგიონში და შესაბამისად ირანი შეიძლება რომ შეიძლება ამერიკის შეერთებული შტატები ჩაერიოს და იყოს ერთ-ერთი პროვოცირებელი ირანული რევოლუციის. ასე ვთქვათ, რომ რა თქმა უნდა, რიტორიკული მხარდაჭერა იქნება. დღეს თუ გუშინ აშშ-ში გაეროში გამოვიდა და თქვა, რომ სპეციალურ სხდომას მოიწვევენ და ყველანაირად რიტორიკული, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა იქნება. რაც შეეხება უფრო პრაქტიკულ ნაბიჯებს, ვერ გეტყვით. ეს უკვე არც ვიცი, ანუ არც ვერ წარმოვიდგენია რა ნაბიჯები შეიძლება გადადგას. ახლა სამხედრო ინტერვენციას, რა თქმა უნდა, ტრამპისგან არაფერი არ არის წარმოუდგენელი, მაგრამ 80 მილიონიან ქვეყანაში სამხედრო ინტერვენცია არ ამგონია ამაზე წავიდეს და სხვა მხრივ, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს ხარდაჭერა, შეიძლება იყოს თქვათ ევროპელი კოლეგებისთვის თქვათ სიგნალის მიცემა, რომ სრული ბოიკოტი ირანს, ან თუ პოლიტპატიმრები გაჩნდნენ, რომ სანამ პოლიტპატიმრებს არ გაანთავისუფლებენ ირანთან, ეს საკითხი იყოს თხის წესრიგის სათავეში. აი ესეთი, ასე ვთქვათ, ასეთი რიტორიკული და პოლიტიკური ზეწოლა წარმომიდგენია ირანზე. და შეიძლება ისედაც ამერიკას სანქციები აქვს დაწესებული ირანისთვის, შეიძლება სანქციები გაიზარდოს. სხვა მხრივ უფრო ასეთი ძლიერი ნაბიჯები, ასე ვთქვათ, სამხედრო ნაბიჯებს არ ვიცით. ელოდებით თუ არა პოლიტიკური ველის შეცვლას მსოფლიოში მსგავს, თუ ირანში კიდე უფრო გამწვავდა სიტუაცია და დაიძაბა და აი როგორც თქვით სამოქალაქო ომის ნიშნულებზე თუ მიაღწია ამ ყველაფერმა, ელოდებით თუ არა მსოფლიო პოლიტიკური ველის შეცვლას და ვინ ვის მხარეს შეიძლება დადგეს საინტერესოა ჩვენ თურქეთის პრეზიდენტის ერდოღანის განცხადებაც თქვით და გავაჟღერეთ და ის ამ სრულ მხარდაჭერას უცხადებს როხაინის მთავრობას. საინტერესო აი როგორ გადანაწილდება მსოფლიოში ეს პოლიტიკური ველი. საინტერესოა თქვენი მსოფლიოზე ნაკლებად აისახება ეს, თუმცა აუცილებელია აღინიშნოს რა შეიძლება მოხდეს ირანის დასუსტებას თვითონ ახლო აღმოსავლეთში. როგორც ვთქვით, სერიოზული ფაქტორია ირანი ახლო აღმოსავლეთში. ის ხარს უჭერს ბაშარ ასადის რეჟიმს სირიაში, ის ხარს უჭერს ჰეზბოლას ლიბანში, ხამას ღაზას სექტორში. შესაბამისად, ეს ყველა ეს ეგრეთ წოდებული წინააღმდეგობის და ტერორისტული ორგანიზაციები, რომელიც საზრდოობენ ირანისგან, თუ ირანი დასუსტდა, ავტომატურად გამოიწვევს ამ ორგანიზაციების დასუსტებას და გამოიწვევს ახლო აღმოსავლეთში ძალთა ბალანსის ცვლილებას სუნიტების, პირველ რიგში ასე იგი საუდების სასარგებლოდ, იმიტომ რომ შესაბამისად ირანის დასუსტება იწვევს იმას, რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ ყველა ამ ქვეყანაში ყველაზე ძლიერი მოწინააღმდეგე და დამაბალანსებელი ირანის არის საუდები და მათ მიერ დაფინანსებული ორგანიზაციები, იგივე იემენში საუდები ვის ავიაცია ბომბავს უკვე რამდენი წელიწადია იემენს, სირიაში საუდები მხარს უჭერდნენ ამ ზომიერ თუ არაზომიერ მიამბოხეებს, ლიბანშიც მოგეხსენებათ, თუ ირანი ხეზბოლას უჭერს ხარს, საუდები მხარს უჭერენ მოქმედ გადამდგარ და მერე დაბრუნებულ პრემიერ-მინისტრ რაფიკ ხარირის. შესაბამისად საათს უკაცრავად რაფიკ მაიყო, რომელიც შესაბამისად ეს პირველ რიგში აძლიერებს საუდების ირანის დასუსტება, ყველა ვარიანტში აძლიერებს საუდების პოზიციას ერთის მხრივ, ხოლო მეორე მხრივ საშუალებას აძლევს ირანს. მოკლედ, ბატონ გიორგი, თქვენი საუბრიდან გამომდინარე, უნდა დაველოდოთ ჯერ მოვლენებს და მოვლენების განვითარების შემდეგ უფრო რეალური იქნება, მე მგონი, ამ საკითხზე საუბარი. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით. გიორგი ხატიაშვილი საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი იყო ჩვენი სტუდიაში.